საქართველოს პირველი არხი წარმოგიდგენთ. Rahar მოვაწიეთ ამ ამბავსთან თბილისზე უნდა ვილაპარაკოთ. ეგეც უნდა მოგახსენოთ, რომ თბილისზე ლაპარაკი არის ძნელი და უმადური საქმე. მე მაინც ეგრე მგონია, რომ თბილისი არის საწერი ამბავი, უფრო და ძალიან სქელი წიგნების. რაც არ უნდა ამბავს მოყვე, ბოლომდე მაინც ვერ გაწდები, ვერც დაალაგებ, ვერ დაუფიქრდები კარგად, იმიტომ რომ მაინც ამბებად რჩება და მოკლედ ეგრეა, რომ ეს ძნელი და უმადური ამბავია ხოლმე. რაღაც პატარა ამბების მოყოლა, რა თქმა უნდა, ახსენება და მოძებნა შეიძლება. ეხლა ჩვენ ცხადია, რომ თბილისი რითაც გვიყვარს, თბილისი მარტო ის არ არის რა. ეს არის რა ქვია, ბევრად რთული ქალაქია. ბევრად ულმობელი და ძალიან ძნელი ბედის ქალაქი. მე ვარ მოგატყოთ, მე არ დამithვლია, მაგრამ მომისმენია და წამიკითხავს ამ ჩვენი მკვლევარებისგან. 20-ზე მეტჯერ არის პირწმინდა, თითქმის პირწმინდა დანგრეული ამ 15 საუკუნის განმავლობაში, ხო? 26 ამბობენ, ზოგი ამბობს 25 ამბობს. ეს ძნელი ამბავი, იმიტომ რომ ჩვენ გარშემო ვიცით ჩვენი ქვეყნის გარშემოც დიდი და სახელოვანი ქალაქები, რომელიც აღარ არსებობენ. 1-2-ჯერ, 3-ჯერ დანგრევის მერე, 1-2-ჯერ, 3-ჯერ აღების მერე აღარ არსებობენ. ეს თბილისი მაინც როგორღაც გადარჩა. ბევრი მიზეზების გამო გადარჩა, იმიტომ ამბობ, რომ საწერი ამბავი რამეს მოყოლა, ეხლა ის რატო გადარჩა, როგორ ამას ასე ვერ იტყვი, რა ქვია. გამო სადღეგრძელოს. ეს კი უნდა ვიცოდეთ, რომ ეს არ არის მარტო რა ქვია იმის დროსტარების და იმის ქალაქი. ეს ახლა მე თვითონ არ წამიკითხავს, მაგრამ მონტესკიეს უწერე, მონტესკია შეიძლება იქ მაგათ ენციკლოპედიებში სადმე წერია, სადაც ქართველებზე წერია, რომ ყველაზე ლამაზი ხალხია მსოფლიოში და ასე შემდეგ. თბილისი არისო ედემიო, ედემის ბაღიაო რა. ანუ შეყვარებულებისთვის შექმნილი ქალაქია ასე მონტესკი. ესენი ეყრდნობიან შარდენს, რომელიც აირგვარ რამეებს ამბობს, რა ქვია ამაზე. ჩვენ ქალაქზე და ნამოგზაურალია, მან არც თუ კარგ დროს. ასე რომ თქვა, მაგრამ იქ ბევრ რამეს ამბობს ქართველებზე, ცუცვაც კარგსა, მაგალითად ამბობს, რომ უნაკლო ხალხიაო. მე აქ მხოლოდ ანგელოზის სახიანი ადამიანები ნახე. მე ამბობს, არა ეგენი არა, ვერაგი, უსაქმური და ასე შემდეგ, ასე. მაგრამ ეს ყველაფერი მაინც აი რა ქვია, ჩვენგან შორეულ დასავლ და განათლებულ სამყაროში სხვანაირად ილექებოდა და რაღაცა ზღაპარებით იყო რა ქვია. თბილისი რაღაც. ერთ მოგზაურს უწერია, რომ საოცარი ქალაქია. ქალებიო, კარგად ჩაცმული ქალებიო, სახურავებზე შეხედავენ და გამუდმებით ერთმანეთს ელაპარაკებენ და ყავას სვამენ. სახურავებს, ნუ ბანიანის სახლებიო გვიანდელი თბილისის, ხო? ბევრი ესეთი რამე რაც მოგვეწონება და არ მოგვეწონება, მაგრამ ჩვენ ვიცოდეთ, რომ თბილისი იყო არა მარტო ბევრჯერ დანგრეული ქალაქი, ეს იყო ბევრჯერ დაპყრობილი ქალაქი და არა მარტო დაპყრობილი, მე ოკუპირებული ქალაქიც იყო. ხა იმას თავი დავანებოთ 400 წელი თბილისი იყო ცალკე სახელმწიფო შუაგულ საქართველოში რა. მე ვიცით ეს ისტორია რა, არაბული თბილისის საამირო, ჯაფარიანების საჰაკიანები, აი ეს ამირე, მე თბილისელი ბერები. 4 საუკუნე ეს რა, ამხელად რო ახლა წარმოვიდგინე 400 წელი. მე დავით აღმაშენება ეს მოსპო, რა თქმა უნდა, ჩვენი ეს არაბული კვალი ამ თბილისის ესეთი არ ვიხილული, არ ვიცით ეს ქაღალდები არ აქვს ამის არაბული, არ ვიცი მე არ გამიგია სადმე და არ დამიკითხავს რომ ეს არაბული იყოს. ბევრი რამე არაბული სიტყვებში, სახელებში მე რა თქმა უნდა დარჩენილია. ახლა სულ ასე ხსნიან ისანიო მაგალითად არის ისნი ციხეს იმაგი და ასე გაუთავებლად იგივე ავლაბარი რომელიც იგივე ისანი ასე რომ ვთქვათ.
ესეც არაბულიდან სასახლის გარშემო ან რაღაცა აკვიან სანგარი ბევრი ახსნა აქვს მოკლედ ყველაფერს თბილისურს აქ რამდენიმე ენაზე ახსნა და ყველა რაღაცნაირად სადაო ეს ქალაქიც ასეთია აი აკვე ყველაფერი სადაოა მაგრამ ეს უნდა ვიცოდეთ ახლა ბევრჯერ იყო ოკუპირებული ეს ქალაქი და ბევრჯერ აქ თბილისის ციხეში და გალავანში და იმაში სულ იდგა საუკუნეებით უცხოური ჯარი სპარსელების ეს იყო თბილისის გარნიზონი იყო ეს რა თქმა უნდა განსაკუთრებულ სხვანაირ პირობას ქმნისა რა დამყრობა ბერნარდ შოუს უწერია იმას ირლანდიაზე უწერია და ირლანდიურად უწერია დამყრობილი ქვეყანაა არის როგორც კიბოიანი ავადმყოფები და მე თავის დაავადებაზე მეც ისე ვერაფერზე ვერ ფიქრობს და უნდა ამის განკურნება რაღაცა ესეთი ცოტა ულმობელი ნათქვამია მაგრამ რაღაცა ესეთი სწორი ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ ქალაქი რომელიც გამუდმებით ესე დღეშა პირველი რა არის აღმოსავლეთ საქართველოში რო შემოვსწრე ასაღები რა არის თბილისია მერე ორი და მერე თუ მიყვები ასე თქვა ეს ორია მაგრამ პირველი თავარია თბილისი ვისაც აქ თბილისი აქ ქართლი და აქ უამრავი რამე აქედან მომავალი ხო იმიტომ რომ მიუხედავად მთელი ამ უბედურებებს ეს მაინც რაღაცნაირად უმეტესად იყო მდიდარი ქალაქი ახლა რო გითხრათ ხან გაიზრდებოდა ხან ძალიან დაბადა ხალხი გარბოდა აქედან საუკუნეების განმავლობაში არ უნდოდა ცხოვრება ძნელი იყო მაგრამ რაღაც ეს სავაჭრო ის როგორც ჩანს მაინც ჰქონდა შენარჩუნებული და ან როგორ არ გათავდა ამის ამდენი ძარცვი თუ რა ქონება იყო ასეთი რომ სულ აი მაგალითად დარჩენილა ბოლო ოსმალობა როცა იყო ერთი მოხელე ოსმალო თვითონ ამ ოსმალო ისტორიკოსი უწერია რა ქვია ჩელე რაც ქვია 132 დღე დარჩაო რომ მეტი და მეტი ქონება სირცხვილი მაგას 132 კაცი დარჩა ნახევარ წელიწადი რომ ქონება ეშო მე ესეთი ქალაქები როგორია აქ ყოველთვის რა ჩდება უნდობლობა ხო რო ხარა ის წარმოიდგინეთ თან დანიშნული მეფეძის და გარნიზონი არის უცხო ქვეყნის იქიდან კიდევ მართველები მოდი ეს აზია მონღოლები ეს არაბული ცალკე ისტორია მაგრამ აი მონღოლების დროიდან ასეა რაღაცა რომ აი ვიღაც ხალხის უტრიალებს და თან ხარ თან არ ხარ აი ძალიან ეს ისეთი რა ქვია ნაზავია რომ აი იქიდან სურათის გამოტანა არის ხოლმე ძალიან ძნელი რა ქვია აი მე აღწევ უნდობლობაა ქალაქში მრავალეროვანია ქალაქი აი სპარსელები არიან თქო ბევრი სპარსელი ვაჭარი იყო აქ როცა სპარსელები მე ერთი პირველ ოსმალები რო შემოვიდა და ეს ოსმალები ამ სპარსელ ვაჭრებს ეტაკებოდნენ ახლა ჩვენ აქ ვართ ქართველები ვართ სომხები უამრავი ხალხი ებრაელები სალკე ყველა ეს ხალხი აი თბილისი როგორ იყო იცით როცა მტერი მოდიოდა იშვიათად არის რომ ერთ პირ ყოფილიყო მოსახლეობა ჩვენ ხო სულ ამობთ იმან უღალა და რაღაცა ამდენ ეროვნებებსაც ვასახენ ამან უღალა და ეს ძნელი ამბავი იყო, იმიტომ რომ ყველა თავისი რელიგიით და იმით რა ქვია ხელმძღვანელობდა ხოლმე. ეს ასე იყო, რა ქვია, თბილისში ხა შიიტების ცალ-ცალკე იყვნენ. მე კი ერთ მეჩეთში რაც უნიკალური ის იყო, რა ქვია, მოვლენა და ეს რო გვიანდელი თბილისური გამოთქმა, რომ აქ შია და სუნი არ არის, აქ თბილისია, მოკლედ აი ეს, მაგრამ ეს საუკეთესო მხარე არის ამის, რა ქვია. მე ასეთ ქალაქებში ბევრია კოლაბორაციონიზმი საერთოდ დამყრობა როა. ისეთი ხალხი წინააღმდება, რომელსაც თქვა აი ჩვენი წყობით და იმით და ამ მთელი ამ ფეოდალიზმით არ ერგება ხშირად, იმიტომ რომ ეს ხდება დამყრობლის ასე მართლობის სტილის და ტრადიციების მიხედვით. მაგალითად აი ეს რა ქვია, რა ერქვა, აღშარბეგ ბებუთაშვილი იყო ესე თბილისელი მოქალაქე, აგერ მე-18 საუკუნის დასაწყისში თბილისის მელიქიც იყო მამასახლისი, იმხელა ის მისცეს ოსმალებმა, რომ ეს შენი დიდი ციციშვილები და ბარათაში რომ მიდიოდნენ, არცა მოხედავდა, ანუ რომ მივიდოდნენ ამის სათხოვნად, ეს ზემოდან აი ესეთი ხალხი ხშირად მართავდა ხოლმე აქვე. ამ ქალაქში ბევრი ის ჰქონდა, გავლენა და ის, მაგრამ ეხლა უცბად უნდა გადავხდეს სხვა რამეზე, იმიტომ რომ ჩვენ ხართ სარდაფში, უბრალოდ სარდაფის სარდაფში. სადაც დგას აი ძველი რა სასტამბე დაზგადგას. ხო რატო ვართ აქ? თბილისი ყველაფერთან ერთად რა ქვია, იყო სარდაფების ქალაქი. დიდი გრძელი სარდაფების და გვირაბების ქალაქი. ახლა მე ვერ გეტყვით რომ ეს პარიზის კოლოაკაა და იქ პარიზის საიდუმლოები და ჟანმარე მთელი ამბავი და ესე არც რა ქვია ოდესის კატაკუმბა. ესეთი ეს მასშტაბი არ არის ამ მასშტაბი. მაგრამ იმასაც ვერ ვიტყვი, ახლა ბანიან სახლებს ყველას გქონდა რა ქვია ქვეშ სარდაფი. ამას ვერ ვიტყვი, მაგრამ ეს სარდაფული ამდენჯერ დანგრეული ქალაქი
არ შეიძლება რომ არ ყოფილიყო სარდაფული და მე-19 საუკუნის დასამედ ერეკლეს დროიდან ხო უსარდაფოდ აქ არაფერი არ შენდებოდა. ეს მარტო ის კი არა რაღაცა იდუმალი და პარტიზანი. ეს არის სარდაფი არის მაცივარი, სარდაფი არის შესანახი ადგილი, მე ეს მაინც ვაჭრობის ქალაქია და აქ უამრავი ხალხი მოიწყო ყველაფერი შესანახია და მიწის ზევით მოგეხსენებათ რომ ძნელად რამე შეინახოს. ეს სარდაფი სადაც ჩვენ ვართ, ეს არის განსაკუთრებული სარდაფი და არის გამორჩეული. ეს არ არის ესეთი ძველი, რა თქმა უნდა. 1903 წელს არის აშენებული, ეს არის ავლაბრში კომუნისტების დროს ეს ცნობილი იყო და ეხაც ეგრეა ცნობილი როგორც ავლაბრის არალეგალური სტამბა. ეს არის ადგილი, სადაც ეს აპარატი დაშლილი ჩამოიტანეს ვიწრო კარიდან 14 მეტრიანი ჭაში. სამმა კაცმა და მე ააწყვეს. დიდი მოკლედ ერთგულების და დიდი ფანატიზმის ადგილი არის თავისებურად და ეს სახლი თვითონ პატარა სახლია. ოროთახიანი სულ და თბილისელი მუშა იყო დათიკო როსტომაშვილი და იმან მიიღო სამოსახლო და აშენების უფლება. როგორც დღეს თქვენ მერიამ მისცა და ააშენეს ეს სახლი და თავიდანვე ააშენეს ამის გათვალისწინებით, ამას ექნებოდა სარდაფი და სარდაფის ქვეშ კიდე სარდაფი, რომელდა ეზოში ჩახვიდოდა ჭიდან. ანუ ჭა თავისთავად ბოლოში წყლით თავდებოდა, ეხლა წყალი ჭებიდან იყო და მაგრამ ჭის ბოლოსკენ იყო პატარა კარი და აი ესე ჩაირბენდნენ, შეხდებოდა, აქ იყო სტამბა და იმეჭდებოდა ანტისახელმწიფოებრივ ხაღალდები. ეს საოცარი დრო იყო, რა თქმა უნდა. ეს საოცარი ხალხი იყო, არ გეტყვი თქვენ, გინდა თქვენ კარგი იყო, ცუდი იყო, ასეთი ხალხი იყო ეს. ეს იწოდა 3-4 კაცმა, ეს დიდი საიდუმლო იყო. პარტიის მეთაურებმაც არ იცოდა, როცა დემოპოზა აქეთ რა გვია თბილისის ქალაქის კომიტეტი არავინ არ იცოდა ეს სად არის ზუსტად თვით ფილიპე მახარაძემ და რა ვახსენოთ სხვა უფრო დიდი სახელი იმათაც არ იცოდა ჭოდრიშვილების აქ არის ეს ამათ იცოდნენ და ჩუმად მოდიოდნენ ბეჭდავდნენ ეს დიდი ძნელი და თავდადებული საქმე იყო როგორც ყველა საიდუმლო საქმე ეს საქმეც გასხდა შემთხვევით ეს კი გაიხსნა 1903 წელს მაგრამ 1907 წელი იყო რევოლუცია რუსეთის მარცხდება და ჟანდარმერია და ის წამოიქაჩა ძალიან თბილისში და აი რო ქვია ეს სიტყვა იქიდან მოდის ეს სიტყვა ჩვენ კი ვიძახით ეს აბლავა ასე რა ქვია იყო მასობრივი შემოწმებები და ისინი სხვათა შორის რევოლუციის დროს რო იყო აი მაგათ ნახალოკეში ვერ შედიოდნენ ასეთი აბლავებით იმიტომ რომ იქიდან ისეთი სროლა ანუ როგორც კი შევიდოდა ეს საპოლიციო ჟანდარმერის რაზმი იქიდან მაგრამ უკვე მოსუსტებულ ვითარებაში მოვიდნენ და ეზოში უბრალოდ ფორმალურად ჭაში ჩაიხედა ჟანდარმერის ოფიცერმა და უი რამ სიღრმეავა თქვა და ქაღალდს მოუკიდა ცეცხლი და ჩააგდო და რამ სიღრმეავა და იმ დატანებული კარიდან ჰაერის ჭაულმა ეს ცეცხლიანი ქაღალდი შეიტანა და ჩვენი დათიკო როსტომაშვილი კი გავუშვეს ციმბირში მაგრამ ეს სახლი გადარჩა და დარჩა როგორც აი რაღაცა თბილისური სარდაფების ბოლო დიდი რა ქვია ბასტი ეხლა ყოველდღე პოულობენ თბილისში სარდაფებს რა იცით და ამ ხელაღვინის საწყობები ყოფილა აგურით რა აბა როგორ კი მარტო ნარიყალადან ორი გვირაბი ჩადიოდა აქ იქით გადადიოდა ერთი იქით გადაღმა წყალზე და მეორე გადმოღმა აქეთ იმაში რა ქვია წავკისის წყალზე გადიოდა მეორე მტკვართან ჩამოდიოდა ასევე უამრავი სახლის ქვეშ თბილისში იმიტომ რომ ეს სახლები თვითონ ძველ საძირკვლებზე ხშირად აშენებული არ არის ახალ ადგილას მაინც არა იმიტომ რომ ეს უბნები რაც ვიცი ჩვენ თბილისის ძველი არა რომელთაგან ახლებიც არსებობს და არის უფრო იმ ძველებში ადრე ბანიანის სახლები იდგა და იმ ბანიან სახლებზე ადგილას გაჩნდა მე ეს ჩვენი აივნიანის სახლები და ის ყოველთვის იქ სარდაფის საცავი დასამალის შესანახი ის არის. ხო რო წარმოვიდგინოთ შუა საუკუნეებში ვერ ვიტყვი რა ვიცი მე იყო გვირაბები არ იყო ალბათ რაღაც გვირაბები იყო. მაგრამ აი მე ამ სარდაფებს მაგრამ ერთი რამე რომ არქეოლოგებს ამ თბილისის მინდამოში და თბილისის ტერიტორიაზე აქ ნაპოვნი ძალიან ბევრი ჭრაკი. აუწერელი ოდენობის ჭრაკები აქ ნაპოვნი როგორც ვიცი და მარკო პოლოსაც უწერია რომ მაგათ აქვს რაღაცა ზეთიო ეგ თვითონ აქ არ იყო მაგრამ არ ვიცი მაგის თქვით მარტინ ხო რაღაცა ზეთი აქვს რომელიც საჭმელში არ იხმარება მაგრამ გასანათებლები აქვს თუ პატარაო სუიმით დადიანო და ამ ზეთს ხმარობენ იმაში რა ქვია თუ ეხა ძალიან ბევრი ზედმეტად ბევრი გასანათებლები თუ ხო ეს სარდაფებშიც დავმოდიალობთ რაღაცა ხუმრობით რო ვთქვა თორე ეხლა ეს რას გაიგებ ამის ტყუილს დამართა ყოველ შემთხვევაში ეს სარდაფის ამბავი ასეთი ქალაქისთვის სწორი ამბავია როგორი ქალაქის თბილისი იყო და სულ აი ამაში დაძაბულობაში ეს პოლიტიკური ქალაქი იყო ჩვენ ეხლა გვიყვარს ამის თბილისის რა ქვია რომანტიკა და
როგორც არის და კინტო ყარაჩოე და მეცხარე რაც გვახსოვს მოკლედ და სიტყვა პასუხი გამარჯვე ეს არ იყო ეს იყო რთული პოლიტიკური ქალაქი სადაც იყო სულ დაძაბულობა და ხალხი იყო დიდად ჩართული პოლიტიკაში მოსახლეობა უნდოდა თუ არ უნდოდა ეს იყო აი თბილისში იყო ცალკე კატეგორია მერეც უკვე რუსების დროს ეს თქვა გამოკვეთილად იყო იმიტომ რომ მოქალაქის წოდებას მოქალაქე აი ვიღაცები იყვნენ მაგრამ ისინი არ იყვნენ მოქალაქე მაგრამ ვიღაცები იყვნენ ეს არ არის აუცილებელი რომ მაინც იყო დიდ ვაჭარი და ეს ასეთი რა ქვია იყო ესეთი ამბავი და ეს ხალხი მონაწილეობდა ამ პოლიტიკაში მერე და მერე უკვე რუსების დროს ეს ხალხი თბილისის სათათბიროში იჯდა და ასე მაგრამ ეს თბილისელი მოქალაქეები იქ წყვეთ მაგათ ფული კრედიტი მაგათგან იყო სათხოვა და ჩვენ მეფეებს რა ანუ მაინც ეს ვაჭრულ აღებ მიცემულ ესეთი ქალაქია და შესაბამისად პოლიტიკა ბევრია და არ არის ესე იგი როგორ თქვა მოწესრიგებული და კომფორტული ადგილი ეს არ არის საცხოვრებლად და ასე იყოს სულ ხა სარდაფები თბილისში დარჩენილია ხედავთ ეს ახალია თქვა 115 წლის არის მაგრამ უფრო ძველებიც ბევრია მაგრამ თბილისში იყო კოშკების ქალაქიც ეხლა ჩვენ თბილისის გალავანი აღარ აქვს დღეს. მქონდა და ჩვენ გვაქვს ნარიყალა შიდა ციხე, ხო? თუ რაც ქვია პატარა ციხეში. ნარიყალა ყველა ციხეს აქვს, სადაც პარსელებს ფეხი დაუდგა, იმაშიც არის რა ქვია. მახაშგალაში ნარიყალა ქვია შიდა იმას რა ქვია. გორშიც ყოფილა იმაში შიდა ციხეს, სადაც უშუალოდ გარნიზონი იდგა. იმას ერქონა. მთელი თბილისის გალავანი ხო ძალიან რთული კონსტრუქცია იყო აქედან იქ, იმიტომ რომ აღმა გადაწაღვე მოკეთ დახლართული ამბავი და კარებები თბილისის კარებები ხო ქონდა შემოსასვლელი მიმართულებზე კოჯრის კარი, განჯის კარი, იმის კარი, ყველა მხრიდან. ამ კარებებზე იყო სულ კოშკები. უამრავი კოშკი იყო თბილისში. თვითონ ნარიყალაზეც იყო მერე დაარქვეს თავრიზის ესა რა ქვია კოშკი, სტამბულის, ეგ გვიანდელია, მაგრამ კარის მიხედვით ერქვა, განჯის კარის კოშკი მაგალითად. ამას ტყუილ არ უნდა გადაღმა კიდე ისანი. საერთოდ თბილისზე ლაპარაკობთ, სანამ კოშკების უბედურებას მოგახსენებთ ახლა. რა არის კოშკი ჩვენთვის და რით უკავშირდება გარკვეულად ჩვენ დღევანდელ. ესე იგი, თბილისი არის სამი მოკლედ. ყალა, ისანი და სეიდაბადი. სეიდაბადი არის თვითონ თბილისი, ეხლა რთულად ვიტყვი, მაგრამ იულიას სინამდვილეს. ისანი არის რაც დღეს არის ავლაბარი. ეს ოდითგანვე აი გახსოვთ იყო 4 არსლანმაც ისანში არავის დავცეთ პარლამენტი გავაკეთოთ თუ რაღაცა პარლამენტის და იქ იყო სასახლე, რა ქვია, ჩვენ ისტორიკოსები ვეუბნები, რატო იყო ქალაქს მოშორებული სამეფო სასახლე, იმიტომ შუაში წყალი შუა საუკუნეებში ფაქტორია, ავლაბრის ხიდი ესეთი ამბავი, ხან აყარი არის, სულ არის ავყარეთ, ავყარეთ, ამ მეფემ აყარა, იმ მეფემ დაალაგა ეს. უბედური ამბავია რა, გითხრაზა. ხო, ყალა არის აი ეს ციხე, ნარიყალა რა ქვია და თბილისი თვითონ არის აი რაც აბანოები ჩვენ რო ვიცით გამოყოლება მე ზემოდან ის ხარფუხი სოფელი წამოიზარდა სახელიც წამოყვა დიდად. და ჩამოვიდა აქამდე აი 300 არაგველებამდე ძეგლი როა რა ქვია იქაც არის ქალაქის გალავნის ნანგრევი ახლა რა არის მაგრამ იქ იყო რა ვიცი მე არქიტექტორების წიგნში ეგრევე ნახე რომ იქ იყო ქალაქის ნანგრევი რომელ წლებში გაქრა 50-იანში 60-იანში არ ვიცი მაგრამ აი იმ ძეგლთან იქ კიდე ბევრი რამეა სადაც ეს მაჩაბლის მომღერალი რო იყო მსახიობი იმის მთელი ამბები მოკვეთ მაგრამ აი ამას ჰქონდა გალავანი აი ხო წერია ვახტანგის ძემ დაჩიმ განასრულა ზღუდენი თბილისს აი მეხუთესა აი ამ ზღუდეზეა ლაპარაკი რომ აი ეს შემოღობეს ეს იყო დაცული და გადაღმა წარმოიდგინეთ ცალკე უბანივით არის ეს რაღაც სამეფო უბანივით თუ აი არც არის ამბა ეს ისანი შემდგომი ავლაბარი რა ქვია შიდა და გარე ავლაბარი არსებობს იმიტომ რომ ავლაბარსაც მე გალავანი გაუკეთეს და გადაღმა ვინც იყვნენ ისინი მე ლეკიანობა მე-18 საუკუნეში სულ გაიქცა მაქედან ხალხი ამ 19-ში მოbrunდა ისე აი ეს სამია ყალა ანუ ციხე და მისი უბანი სეიდაბადი ხო თბილისს რო ეძახი თბილის თანდათან გაქრა მე და შაჰ-აბასი რომ მოკვდა მე ხო იყო შაჰ-სეფი მისი შვილი იმან უკვე ხოსრო მირზა აქ რო გაბატონდნენ სპარსელები და მეფე რო ყავდა როსტომ-ხანი ხოსრო მირზა ქართველი ხო მაგრამ იქ გაზრდილი აი ამ უბანში ჩამოასახლეს სეიდები ესეთი ტომის ხალხი და დაირქვა სეიდების ქალაქი სეიდაბადი რა ქვია აი ეს უწერეთ რა თბილისის სეიდაბადი ესე წერი ანუ იმას ერქვა თბილისი იმას ცალკე ეძახდნენ ყალას ნუ მე გაერთიანდა ყველაფერი და გახდა თბილისი ხო როგორც ვიცით მაგრამ აი თბილისის სეიდაბადობა აი ის იმ დროის არის რა ქვია სეიდაბადმა აჯობა ბევრი რამე ჯობნიდა საერთოდ რა ქვია საერთოდ ეძახდნენ თბილისის თლიანობაში და ეს მაინც სეიდაბადი იყო ეხლა რო ვთქვათ მეიდანი და აბანოები და აი ეს ადგილი და
იქითკენ იყო მოსახლეობა, მაგრამ თანდათან გატყიანდაო, მე იქ ვიღა იცხოვრებდა, მოკლედ აი საცაის ამასე არაგველი რო გითხარ. აი ეს უნდა ვიცოდე, ეს წყობა არის, რა ქვია, მთელი ამ შუა საუკუნეების თბილისის. დანარჩენი არის უღრანი და გარშემო ისე. და აი ამ გალავნით დაცული, რომელიც ხან ძლიერია, ხან სუსტია. ამბობდნენ, არ იყო ძლიერი გალავანი, თუმცა იყო ძალიან დაფიქრებულად ნაშენები, მაგრამ როგორც იყო დღესაც აღარ აგვაქვს, აი ბოტანიკურ შტავზე თაბორის ციხეა, ძალიან მნიშვნელოვანი ხა, ჩვენ კი ნარიყალა ვიცით და ის იყო იქით ცოტა და ეს ციხე იყო მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ერეკლემ რო თბილისში გაათავისუფლა, პირველად სწორედ თაბორის ციხეს შევარდნენ. იმას ვინც დაიჭერდა, ის იყო ხეთი გაბატონებული, ამ როცა ბრძოლა იყო, თორემ მე გარნიზონი დგებოდა სწორედ აი ნარიყალაში შიდა ციხეში და იქიდან ანუ მთელ ქალაქს აკონტროლებდა. აი ესე ხდებოდა ხოლმე, აი როცა ერეკლემ გაათავისუფლა თბილისი. ციხეებში სპარსელები იყვნენ და ქალაქი ერეკლეს ეჭირა. ანუ წარმოგიდგენ ნარიყალას და რა უბნები ამას ქართველები და გარე გალავანს აკონტროლებდა და ნარიყალა და თაბორი და რაც არის მნიშვნელოვანი კოშკები იმათ უჭირა. მაგრამ მე რას ვამბობდი კოშკები. კოშკები არის თბილისში ცუდ მოგონებებთან დაკავშირებული. იმიტომ რომ აი მაგალითად განჯის კოშკიდან გადმოაგდეს ევდემოს კათალიკოსი, ესე მოკლეს. ამბობენ ჯერ მოკლეს და მე გადმოაგდეს, მაგრამ მაშინ რა რიტუალი. ეს ხშირად როგორღაც ეს არის რაღაცა ესეთი ამბავი, კაცი გადმოვარდა თავის. არ ვიცი რას უკავშირდება რა ქვია. ესეც მოხდა ხოსრო მირზას ანუ როსტომ ხანის დროს რა ქვია. 17 საუკუნეში როცა იქ მაშინ ეს უნდა მოუყვეთე საქართველოს ლავაკი ძნელი იმიტომ არის დაშლილი და იქითეს და შეთქმულება იყო მოკლედ უნდათ რომ აქ მოსულიყო თეიმურაზ პირველი თბილისში მეფეთ რა ქვია რომლის შვილი დათუნას ცოლიც იყო ევდემოს კათალიკოსის ძმის შვილი ეს რა თქმა უნდა უამისოთაც ეს იყო ქართველების შეთქმულება მუსლიმი ბრძანებელის წინააღმდეგ რა ასე რომ ვთქვა დანიშნულეს ეს გაუგეს და საწყალეს კათალიკოსი ჯერ დაიჭირეს შიდა ციხეში ყავდა და მე განჯის ციხიდან გადმოშიგნით და ახში მოკლედ ორნაირად არის ამბობენ რომ ან ადრე მოკლეს და იქ გადმოაგდა არის ხალხისთვის დასანახად მაგრამ კოშკებიდან ხალხის ყრა ეს თბილისში იყო აი პოლიტიკური მტრების ყრა ეს ისეთი ამბავია რა ქვია აი მონღოლების დროს დავით ულუ ლაშა გიორგის ძერო იყო მეფე იმას ხო წარამარა იბარებდნენ იქ ურდოში და წავიდა და იმ სიგზე გზა იყო ის აქ ვიღაცა რჩებოდა მაგრამ ეს უკვე აღარ იყო ეს ქართული ამბავი რომ დარჩება მანდატურ თუხუს დარჩება ჭყონდიდელი მოკლედ ეს ჩვენს უკვე გადადიოდნენ დამპყრობლის იმაზე და თავგამოჩენილს და ერთგულს დატოვებდნენ და მან დატოვა მონღოლი ცოლი ყავდა პირველი მოუკვდა ხო ჯიქ და ხათუნი და დატოვა თავისი მესტუმრე ჯიქური ჯიქურის გვარი არ ვიცით შეიძლება მაშინ უგვაროობა იყო და მაგრამ ეს ჯიქური გამოდგა ძალიან მაგარი პრემიერ-მინისტრი როგორც გაირკვა რა სანამ ის იგი 2 წელიწადის ამი იყვნენ ხოლმე იქ სანამ წამოვიდა ამ ჯიქურმა მაგრად მართა ეს თბილისისა და მთელი აღმოსავლეთ საქართველოს დედოფალთან ერთად უგვარო კაცი იყო და ძალიან დაბალი თანამდებობა ანუ სრული დარღვევა არის ყველანაირი ქართული იერარქიული რო ჩამოვიდა ეს მობრუნდა მეფე რა თქმა უნდა დიდი პატივი დიდი სიყვარული მაგრამ როგორ საქართველოს ხდება ხოლმე დაუწყეს ჯიქურზე ენების მიტანა და დავით ულომ ძიმე ცხოვრება გავლილი კაცი იყო და როცა შეატყობდა რომ დანდობა არ იქნება და რამეს დაიჯერა დამთავრდა იმაზე უკან გადამხვევი არ იყო ისნის კოშკიდან გადმოაგდეს ჯიქური და ესე მოკლეს და თბილისის ხალხმა მადლიერმა მოკრიფა იმის ესენი და დამარხეს ჯიქური აი ესეთი ისტორიები ბევრია ისევ დავით ულუზე არის ესა ეს ისეთი ბედის კაცი იყო თვითონ ძალიან ძიმე ბავშვობა და ახალგაზრდობა ქონდა უკანონო შვილი იყო რა ქვია ლაშა გიორგის ხო უყვარდა ველის ციხელი აზნაურის ცოლი და მოიტაცა როგორც მეფემ და შეეძლო და მოიტაცა მაგრამ ყოფაუტირეს მიაბრუნებინეს უკან იმან სხვა ცოლი აღარ შეერთდა ეს დავითი გაჩნდა შვილი უკანონო ხა იმ ტახტზე იქ ლაპარაკი არ იყო იმიტომ რომ ჩვენ სისტემაში ეგეთი რამე არ არსებობდა. აიყვანეს რა ურდოში. და იქ უკვე დახვდა რა ქვია ლაშას ისა რუსუდანიშვილი დავითი, ვინც ასევე დასამტკიცა. იმ მონღოლებმა თქვა ორივე იყოს უგას. რას უშლის? ნათესავები არ არიან. როგორ არ უშდა თვითონ ზო ერთი იყვნენ, მაგრამ ნუ მაგაც უკანონო თქვენ ამბავს და ასეო წერია მადიანში განიყო თბილისში 2 ქუთაისში 2 ყველა ქონება 2 და მარტო ხვამლის მთაზე ამალ საგანძურს არ შეეხენო გენიო და იქ სამი რაღაცა ძირფასეულობა ჩამოთვლი მაგრამ სამივე დავითნ არის შეხვდაო მაგრამ ხელი არ მოკიდეს ხო და
მონღოლების რა იყო მძიმე, ყველაზე მძიმე იყო გადასახადები. აღწერა და მე ამის მიხედვით გადასახადები 12 თუ 14 აღარ ვიცი. ამ გადასახადებს მონღოლები არ კრებდნენ თვითონ, თავის მოხელეები არ ყავდათ. მაგენ ხო ძალიან იოლი და მარტივი ისინი ჰქონდათ რა ქვია სტრუქტურები, სახელმწიფო და მოძრავე, იმიტომ რომ მოძრავი ხალხი იყო და იჯარით გასცემდნენ გადასახადის აკრეფის უფლებას. და ხე რა ხალხი მოდიოდა ხო წარმოიდგინეთ რომ მონღოლებისგან რომ იჯარას აიღებს რომ დამყრობი ქვეყანაში გადასახადი ამოიღოს. რა ქვია. ასეთი იყო თბილისში ვინმე სპარსელი ვაჭარი ხოჯა აზიზი. ეს არის ცნობილი ადამიანი, იმიტომ რომ ამასთან დაკავშირებულია აი სწორედ დავითულოს და კოშკის ამბავი, რომელიც არ მომხდარა, მაგრამ აი ესე კოშკებს უკავშირდა. ეს კაცი ისეთი მონდომები, იმიტომ რომ იქიდან წილი ჩებოდათ ამათ და იღებდნენ სასტიკად, განაზრაობდნენ ცალკე რაზმები, ხამოკეთ ბასკაკომა ქვია ამას. მეფის სამზარეულოსაც მიწვდაო. ანუ შედიოდა სამეფო სამზარეულოში და კრავი რამე მოვიდა და ცხარი აუცილებლად ტამყას დაარტყამდა. ანუ წარმოიდგინეთ, მეფისთვის ცხარი იყიდეს დაკლეს ეს მოვიდოდა და პარკალს მოაჭრიდა და წავიდა იქ. არის მეორე ვერსიაც, რომ დავით ინადირა და მათ შორის იყო კურდღელი. და ეს კურდღელი რომ სამზარეულოში დატოვეს, ხოჯა აზიზი მივიდა და დაარტყა ბეჭედი, რომ ეს ჩვენიაო და წამოიღეს და ამან ვახშმად თქვა ის ჩემი კურდღელი სად არისო დავითმა და თქვენი კურდღელი ხოჯა აზიზმა წაიღო. აბაოდ მიხმეთო და თვითონ გადააგდო კოშკიდან, ისნის კოშკიდან. ნუ ასეთია ერთ-ერთი რა ქვია მონათხოვი, რაც სინამდვილეში ასე არ მომხდარა, იმიტომ რომ ხოჯა აზიზი დავითი განდგა. ამ ბეჭდის ტამღას ნიადაგზე ის განდგა და გადავიდა იგი იმერეთის, ამ რა ვიცი, აჯანყებოდა აი სარგის ჯანყელი მთელი ამბავი ხა. ითხოვდა რომ გადმომეცით ეს ხოჯა აზიზმა გაასწრო. და უგზავნიდა აი ხულაგუ ყაენს რომ შენი ერთგული, მაგრამ იმ კაცს თუ არ გადმომცემ, საქართველოს მშვიდობა არ იქნება. ის კაცი უნდა გადმომცეთ და მოვკლავ, ვინც ჩემს სამზარეულოში ურტყამს ბეჭედსო. იქ როგორ იყო საქმე, შენიანის გაცემა ხო არ იქ ხე, დამყრობილი მეფეა. ნახევრად შენები მართავენ. კი ასეთი კაცია ძნელი ცხოვრების, ერთგული კაცი. ამან ეს მოთხოვნა რომ გაიგო ყაენმა და წამოდიო, შენ წამოდიო და შენი შვილი გიორგიცო, ვინც იყო უფროსი მემკვიდრე. ამან გაუშვა გიორგი და კიდე შეუწყალა რომ ყველას გამოუშვებო. მე არ მოვალ არც დაგიდგებ სანამ იმ კაცს არ გამომიგზავნე. იქ ეხლა ატყდა ამბავი ეს კაცი დასამორჩილებელია და დასაშოშმინებელია ხო ეს. იქ იყო ვინც საერთოდ ეს დანიშნა, ვინც იქირავა ეს ხოჯა აზიზი არღუნოინი. მე და ვინც საქართველოს აღწერა ჩაატარა აღმოსავლეთ საქართველოს და აი ეს კაპიკ ყველაფერი და უბედურება. იმან უთხრა რომ ეგ არისო დასამარცხებელი და მოსაკლავი, იმიტომ რომ ჩვენ ამასო ვერ დაუშვებო რა გამიშვიო. ერთი იყო მაგაცი ნესტორიანობა იყო ქრისტიანობა გავრცელებული, ამის ცოლიც დონღუზი ამ ხულაგუსი იყო ნესტორიანი ქრისტიანი და იქ იყო ენოქ ნოინი ასევე ქრისტიანი იყო. იმან უთხრა ეგენი ეხავ ჩვენ ვანთ აუჯანყდა, ეგენი ოქროს ურდოს შეეკურებიანო, გადმოატარებენო ამ დარიალზე და იმასო და უარესი იქნება ჩვენთვის და მივცეთ ეს ხოჯა აზიზი. კი არა. ამან უთხრა რომ არა მარტო ხოჯა აზიზიო, ჩემი შვილებიც გამომიგზავნოსო. მოკლედ დათანხმდნენ ესენი და ორივე შვილი სიმშვიდისთვის და ეს ხოჯა აზიზი გამოუგზავნეს ამას. და მოუყვან თბილისში არ მოვიდნენ ჯერ. იქ მიუყვანა ბანაკში და ამან მოკლა და თავი გამოაგზავნა თბილისში. რა ქვია ამ ხოჯა აზიზის და სარზე წამოაცვეს სეიდაბადი არ ვიქო მაშინ თბილისში მოედანზე და ესე ეკიდა და ეს რა თქმა უნდა დანიშნეს ახალი მოხელე რომელიც ასევე იღებდა ამ გადასახადეს, მაგრამ ასე გადარეული არ იყო იმაზე რომ ყველა ცხვირისთვის თითო ბარკანი მოეთან, მაგრამ ეს ამბავი თუ მოვყი რომ კოშკი ფიგურირებს მეორე ვერსიაში, სადაც მან იქვე მოკლა ეს ხოჯა აზიზი, ეს უფრო რაღაც ხალხურის ნაშთიაში არის ნაშთი არ ვიცი რომ ეს ბეჭედ დარტყმული კურდღლის გამო გადმოაგდო კოშკიდან და ამას აკრა. ამიტომ თბილისში სარდაფების და კოშკების რა ქვია ტრადიცია არსება. არც ერთი კოშკი აღარ აქვს მარტო. აი სარდაფები გვაქვს ბევრი, როგორც ეს დათიკოროს თომაშვილის სარდაფი, სადაც თავდადებული ხალხი მუშაობდა ერთხელ. აი ეგ არის რა.